Мынак шевикрибет, винайдан медакалбатони Назичанезашвили, сагангебот мимарталт титул мосамартлес, чуен марцаджулебис системаши. Винайдан чуен мимкопебит гансакутребул гадамтквет историул моментчи. Сторед эрти твистин гамовлинда ис серьезули проблемеби, ромлебитс ткас марта жулебист инаше, ходазе ашкарат давинахет, ротесат юстиции сабчом миухебели формит арадгина. Ати мосамартли сия, данарчен мосамартлеб сартот китхетуа стуара мосазребаес арт ити сазокадоеба. Сторед дрес, чуэни марта жулебат гас, далян нишнолован гза гасахарзе. Ан, исикнеба дамуг идабели, самартлияни да муэм сахуреба, демократиу, Анонис узенаесо базе дапуцнебул сахемципос, асети сахемципос интересепши икнеба иги, анис муэм сахуреба эрти конкретули чкупис интересепс. Сторед ам гадамтвати моментис гамо, гадамтвитат чуэн дрес индивидуалурат ирадат мимартат титул мосамартлес. Чуэн вугзамит индивидуалур цэрлс мимартвас ора самоцдат рамет мосамартлес. Винайдан мигуачния ром сасамартлес системаши арис ресурси гирсеули мосамартлеебиса, ромсат шеуцлат ром мигон дамоук идебели гадацгот илеба сасамартлес системис проблемебтан да мартвис системастан дакавширебит. 26 январ чанишнули арис ригареше конференция, мосамартлеса конференция, садац эртадерт сакитхат ганихилеба сасамартлес ирглив да юстициис умаглеси сабчос ирглив ганвитарებული მოვლენები, რაც როგორც ჩანს უკავშირდება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატურების წარდგენას და განვითარებულ პროცესებს. Ჩვენ ვითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ სასამართლოს შიგნით არსებობს სერიოზული გამოწვევები ინდივიდუალური მოსამართლის დამოუკიდებლობის თვალსაზრისით და აქედან გამომდინარე ვითვალისწინებთ იმას, რომ შესაძლოა მოსამართლეები არიან წნეხი თვითცენზურის და ცენზურის ქვეშ და შესაბამისად მოსამართლებს მიმართავთ, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ დავისავთ ინდივიდუალური მოსამართლის უფლებას, იმ მოსამართლისა, რომლისთვისაც ღირსება დამოუკიდებლობა, ინდივიდუალური დამოუკიდებლობა თავისთავად არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება და მთავარი საკითხი და არა, რა თქმა უნდა, რომელიმე კონკრეტული ჯგუფისთვის ერთგულება ან კორპორაციული ინტერესი, რომლის მაგალითებიც ჩვენ გვაქვს მრავლად ბოლო წლების განმავლობაში. მოგეხსენებათ, რომ მოსამართლე კონფერენცია ხშირად არის ხოლმე ისეთი ორგანო და ისეთი განცხადებები გამოკეთებია, რომელსაც გადაუწყვეტია, რა თქმა უნდა, სასამართლო სისტემის ბედი, თავისი არჩევნებითა თუ განცხადებებით. შესაბამისად, ჩვენ სწორედ წინა საკონფერენციოდ მივმართავთ მოსამართლეებს, ყველა მათგანს, გარდა იმ ადამიანებისა, რომლებიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები არიან და გარდა იმ ადამიანებისა, რომლებიც სიაში არიან და უკვე გამოხატეს ერთგულება ამ ფორმით ჩინჩალაძის მიმართ და გარდა ლევან მურუსიძისა, რომლის განცხადებებიც უნებრივია ცხადყოფს, რომ საუბარს, დიალოგს სამკუთხით აზრი ნამდვილად არ აქვს, და მიმართავთ ყველა მოქმედ მოსამართლეს პირველ და მეორე ინსტანციაში და გვაქვს იმედი, რომ ისინი მხარში დაუდგებიან ქართველ ხალხს, საზოგადოებრივ ინტერესს, სახელმწიფოებრივ ინტერესს და არა კონკრეტულ ჯგუფს და ჩინჩალაძის კლანს. Сасамартлес системаши шекнул витаребастан дакавширебит юстициис умаглеси сабчос ара мосамартле цевреби мосамартлебс мимартавен да индивидуалур цэрилебс угзавниан шекнул витаребастан дакавширебит да проблемис ертат могварэбис гзэбис дасахвисген моуцодебен.